მოგესალმებით კიდევ ერთხელ აქედან. ეს არის ჩვენი ბოლოში კვადრატ ელემენტის სახელში, რომელიც ორი მნიშვნელოვანი საკითხი იყო გადაჭრილი ერთმანეთთან, როგორ დავყიდოთ და როგორ მივცეთ თანამშრომლობის мотиваცია, რომ კარგად იმუშაოს და გაყიდოს მენეჯმენტი და ლიდერობა. მენეჯმენტი და ლიდერობამდე არის ერთი ნაბიჯი. შეიძლება ვიყოთ მენეჯერი, მაგრამ არ ვიყოთ ლიდერი. ეს სწორედ ამ განსხვავებებზე ვისაუბრებთ. როგორ გავხდეთ ლიდერი? ლიდერი არის ადამიანი, რომელიც ახდენს გავლენას, ნიშნულობას, აჩენს მუშაობის სტილს. ლიდერს არ სჭირდება კონტროლი. გუნდი თვითონ იყოფა ლიდერს. სწორედ ეს განსხვავებაა. მენობა პოზიციით მენეჯერი შეიძლება იწოდოს თქვენ. უნდა გააკეთოთ თქვენი საქმე. ამაში განსხვავებას მენეჯერი არ აკეთებს პროცესს, ლიდერი მოახერხებს ადამიანებს. Namblat endoba amas priorare არის კავშირი ამ ადამიანის შორის ისიც თვითმოტივირებული და რომ რაღაც აკეთოს ისე რომ ლიდერის მიმარჯვება პატრიცემად იყოს ასოციაციის პაროლი რაღაც მინდა თქვათ წინა შეხვედრაზე არის მაქსიმალური ჩაერთი ხომ და იაქტიურობის ხომ ეს პირადად მახსოვს რომ მეტად რომ მომყვებით დამოუკიდ მასალაში. კი ისტორია ლიდერი აქვს მოდი გავაკეთოთ ერთად. ძალიან დიდი мотиваცია არის, შესაძლოა მენეჯერი ხარ, ლიდერი ამ პროცესს სწორედ შენ თანამშრომლებს და შენ თანამშრომლებთან ერთად აკეთებ საქმეს და აკეთებ შენი რომ ზუსტად იცის რას აკეთებინებს. იმიტომ რომ არც აკეთებ მასთან ერთად, ხო ეს და თანამშრომლებს უფრო პროდუქტიული იქნება. კი, мотиваცია აქვს ძალიან თანამშრომელთა. რომ იცი ისთვის ხარ აქ მოსული მიზანებებს კონკრეტულად უფრო მეტად საინტერესოა პროცესი და მინდა პროცესში აღნიშნო ეხლა იმენით აქ ამ თემასთან ზუსტად პირველ დავსწრეთ რომ 99% სახებს ხედავ აგრეთ ძალიან მნიშვნელოვანია ჩემთვის და ძალიან დიდი мотиваცია არის რომ პირველი შეხვედრა იყო იმდენად პროდუქტიული და საინტერესო რომ სახეები არ გაიხდა და მარტო არ დავჭირას ჩემ შემთხვევაში ხდება ხოლმე ჩემს არ მარტო განწყებთან ან ასე შემდეგ ან ძალიან შემდეგ ისტორიასაც კი ისეთ ძირითადად ახსოვებ მონოლოგი მხოლოდ ეს ყველაზე უინტერესო პროცესია ხო და მიხარია რომ ისე იმსახებს ხედავ და რა თქვენი თავისუფლება სხვათან შორის რომ მე აი ასეთი პოზიციონი ასეთი სულ მაქსიმუმი დავყია შეიძლება ინერე მდგომარეობაში გესაუბროთ 2 საათის მანძილზე თქვენს დაგიძინებათ და შემდეგ მოსვათ აკიზარებათ კი და მithorაზე საუბარი ან ენერგია არის ძალიან მნიშვნელოვანი მინდა შენ თანამშრომელი და პროცესი გვაქვს ასეთი მოდი დავიდეთ აქ რომ კარგად გაიცნობთ ხო დაგიდოთ გაეცა გუნდი არის მოტივირებული და გაეცა და პროგრამას გვაქვს კონკრეტ გუნდში რას შვებით შეხვდეთ ლიდერი და თანამშრომელი და თქვენ ამ შემთხვევაში კარგი ლიდერი ხართ დავიწყები მე არის მიზეზი როგორი კონკრეტულად დაეცა. მე ვფიქრობ, რომ ერთი და იგივე პროდუქციის გაყიდვაც ქმნის ამ ყველაფერს, ამ შეიძლება ცოტა წამოხარისოს მრავალფეროვნება შევთავაზოთ თუნდაც მომხმარებლებს. ვფიქრობ, დაიღალე ამ პროდუქციით, რაც ჩვენ გვაქვს, რაღაც სიახლე გავაკეთოთ. აქცია შესაძლებელია, მაგრამ მე მაინც კი, სიახლის პროდუქტი ხომ სასკოლო იწყება, სკოლა იწყება. მოდი სასკოლო პროდუქცია, ველები, ნაყრები, პასტები, ჩანთები, თემა, მოდი უფრო აქსესუარები. ბიჭის ფოტოსი, რაღაც ეს ვარიანტები, დაწყებითი ჩანთები, უფრო პირველზე ჩანთები. რაც პროდუქციას აქცია და პრობლემა ჩვენს სკოლაში. პირველ კლასელები ჩვენს მეზობელ სკოლას უფრო მეტი ყავს, ვიდრე ჩვენს სკოლას. რა შესაძლოა? რეალურია თამაშები. ხო მიხდე. მე ჩვენ სკოლასაც ორი ცვლა და მშობლები ამყოფენ
რომ მეორე წლაში ჩვენი პირველი კლასი მოდის მეორე წლაში და მშობლები აღწერენ მეორე წლაში ძალიან გაუჭირდება ბავშვების ტარება იქ სამსახურში არიან წასასვლელები გახანძრებული არ გვაქვს შეგეცადეთ სხვადია ხოლმე უბრალოდ მეზობლის პოზიციიდან მეგობრის არ ვიცი უბრალოდ სავაჭრო ცენტრში შეხვდით ადამიანს და გაუღიმეთ და საჩუქრად მოეკეცით ძალიან დიდი გავლენა შეიძლება იქონიოს ადამიანის იმ თლიან დღეზე ცოდნა არაფერია მოქმედების გარეშე მინდა თითოეულ მათგანმა იფიქროს რა შეცვლით ხვალიდან რას გააკეთებთ სხვანაირად რადგან ცვლილებები იწყება მოქმედებით უბრალოდ უნდა არ არის საკმარისი საჭიროა აუცილებლად გადავდგათ პირველი ნაბიჯი და მაგალითად ჩვენ რო ვიცით რომ ჩვენს კორპუსში ადამიანი ცხოვრობს და წლების მანძილზეა მას ხვდებით მაგრამ გამარჯვებას არ მოეგვდებით იმიტომ რომ არ ვიცნობ უბრალოდ დაიწყეთ გამარჯვებით დილამშვიდობისა ხო გვაქვს ესეთი პრაქტიკა სხვათა შორის ევროპის სხვადასხვა ქვეყნებში ალბათ თქვენს ესეთი მე ძალიან ადაპტირებულია ისნობენ თუ არა კორპუსში მოძრაობები საკაბადოში მოხდებიან მე ყველა ძალიან საჭიროა და მე ყველა ძალიან დიდი პოზიტივია ხო დღეს აი სოციალური ზეწოლის და ასე შემდეგ რთული ყოფა ცხოვრების ფაქტორები არის რომ ცოტა არ გვაქვს ეს დაწყობა მაგრამ დამიჯერეთ ერთი გამარჯვებით დილამშვიდობითი ერთი პოზიტივი ძალიან დიდი ადამიანის გაბედნიერება შეგვიძლიათ და თქვენ რამხელა ენერგეტიკას იგრძნობთ მე რაც გესაუბრეთ რომ ყოველთვის მიბრუნდება აი ეს უკავშირის სახით ჩვენ თვითონ მიხვდებით რამხელა ენერგეტიკას იგრძნობთ როცა ადამიანს გააბედნიერებთ თუ რაცა შეფერებული მოდის და მიესწავლებით ძალიან მნიშვნელოვანია პოზიტივის გავრცელება რომელიც ძალიან გვაქვს მადლობას გეტყვით. გადადი ესეც მადლობას გეტყვით იმისთვის რომ 4 ძალიან საინტერესო შეხვედრა გამოგვივიდა. მე გადაეცემა სერტიფიკატი დასწრება რომ წარმატებით გაიარა წერილ კურსი გამედოვი და ლიდერობა. გამოიყენო ერთგვარი გამოცდილება იყო ნამდვილად თქვენთან არც ისე პატარა. კი ბატონო. ხოთეშევის მინდა გითხრათ რომ თეო გვიშინი იყო ჩვენს ერთ-ერთ გადაცემაში სტუმრად და იმდენად ძალიან მაგარი გოგოა, იმდენად აი მართლა თავის საქმის პროფესიონალია და იმდენად კარგი ემოცია და ის მოაქვს რაღაცა დრაივი ადამიანების რომ შევთანხმდით მე და თეო რომ უკვე აგვისტოს მეორე ნახევრიდან ანუ ტელევიზიის ახალი სეზონიდან თეოს ექნება თავისი საავტორო გადაცემა და მადლობა გვანცა იმისთვის რომ შენ გაგვაცანი აბარა ეს ამობეჭდები არ არის გუნდურები ამობეჭდები გოგოებო თითო და ესეთ წერილიც მინდოდა სამახსოვრო მაგრამ დიდიბოდი ჩემი შვილებთან გამოვიდა ეს ძალიან დიდი მადლობა აი ამ შესაძლებლობისთვის თითოეულ თქვენგანის გასწავლისთვის ბევრს ვიცნობდი თქვენი გასწავლისთვის ყველას და გასაგებია დიდი მადლობა გვანცას რომ კიდევ ერთხელ სხვა თავი დაგვანახა ჩვენი თავით და ჩვენს გარშემო როგორც მე ახალმე თემრიელი მოგოლოშია ცოტა ოდნავ გვიან შემოგვიერთდა და პირველ შეხვედრას არ დაესწრო მე შემოგვიერთდა ცოტა სკეპტიკურად განწყობილი რომ დავისვენებ მაინც ცოტა ძალიან კარგია რომ მუშაობთ ორ ნაბიჯ
ვალუტში, მაგნიტში და ასე შემდეგ, მაგრამ არა, ჩვენ შემოქმედი და მწარმოებელი ერი ვართ და თვითონ მინდა ვაწარმოოთ და ჩვენი შექმნილი რაც არის მოწოდინება და აი ის გაყიდვა ბევრად უფრო ადვილია მე. როცა შინაგანად დარწმუნებული ხარ რას ყიდვა. მე მქონდა გულყვითელა ყვავილი ასეთი არის კალენდულა ქვია, სულ იმის ბაღი 2 გექტარი ერთი პერიოდი და იმას ვაბარებდი ხო, მაგრამ მე რომ მომყავდა ეს უზარმაზარი სიამოვნება ჩემი. ახლა აქ რომ მიყურებთ ვაკეთებ მურავებს გასაკიდად და დროელი თუ არ მუშაობს გთავაზობთ. ხო, მე მინდა ერთი ხაზი დავაკეთო ასეთი იმკურნალებ და იკვებეთ ჩვენთან ერთად, იმიტომ რომ აი ეს ფარმაკოლოგია და ეს სამები ძალიან ბევრი რამე ზედმეტია, ქართველებს ძალიან ბევრი რამე გვაქვს. ზუსტად საკვები პროდუქტი, რომელიც სამკურნალოც არის და სიამოვნებით შემოგთავაზებთ ჩვენთან თანამშრომლობას. ძალიან მინდა რომ შევდექვა დავაკეთო. პრაქტიკულ მაგალითებს, გავუზიარებთ ჩვენ ცოდნას და ბევრი კარგი საქმის კეთება შეგვიძლია ერთობით. თუ კი წარსულში დარჩება სერდა და სიყვარული მოუსწრებს სულზე. თუ კი ღრუბლებიცა გადათეთრდა და საიდუმლოდ რაღაცას სულზერს. თუ კი ფერადი მანდილით დავალ და ზისხილები მადათებს შუბლზე. შენს ლამას თითებს ჩემს შუბლზე ნავალს მცითარებული თვალებით ხუმზე. გაყინულაო ვითქვა ზამთარი, მე ხომ შემყავ ხარ ძლიერი სუსხზე, გაზაფხულია ჩვენთან დამდგარი და მარადიულ სიყვარულს უცხერს. მეფერებოდა დღეს გვირტილი ერწყმის, წამჩურჩულა, მე ამაყულზე. მან დამაბარა მე ამბო შენთვის თუ რა მალა მოთ მედები გულზე. თუ კი სამყარო შეიცვლის ფერს და გადაგორდება სითბოს ლოდები, მივალ მწვერვალის დასაწყისზე და კლდეზე დავალ და დაგელუდები. თუ კი ფერადი ფალქრებით ვხატავ და დამიმთავდა ფურცელზე ტარე, თაფლისფერ თვალებს ჩემს გულში ვმალავ, მერე რა თუ კი ვეღარ დაგხატე. გავაფერადე თეთრი ზამთარი, დავხატე მზეც კი ვარსკვლავის გულზე. გადავაქციე ლექსად ზღაპარი, კლდეც კი დაიძრა ჩემს მიერ ხმულზე. და თუ კი ოდეს გაიგებ ხმასაც, თუ დავუკარი მე სალამურზე, ჰანგები გრძნობას გულიდან უპარავს ის, აშხერდება ჩემს საგანძილზე. მე სიყვარულა ეს თბილი ლექსი და ჩავიკარი, მივიკარ გულზე. მერე რა თუ კი სტროფებად გეთრბი, თუ კი ხმა მაღლაყურილი მსურს მე, ზღვარს გადასული ფიქრები მათავს. ვეღარ ვაგრძელებ მე შენზე წერას, სიტყვებში ვუნებ წარსულს და აწმყოს. მადლობა შენ და ჩემს ბედის წერას. კლდეებზე ცისარტყელა ბონდის ხიდან. ჩვენ როგორც ძველი ღვინო ჩხუმური უცებ შენი ლექსი მოგვეკიდა. შენი 26 წელიწადი ასე ამახი და რაინდული. შენ სხვაგვარ ცხოვრებას არც იცოდი, ვედი სასიკვდილოდ დაინდურე. ატოს ასაკსაც ვერ მოესწარი. ვერც ვერ გაუმკლავდი უცხოზნიანს. ქართულ პოეტთაგან ასე მცირე ხანი ამ ქვეყანაში არავის ცხოვრია, მაგრამ წელიწადი 26. რამდენი 26 სად არია? რამე თუ სისხლი ჩვენი შენ მადექსმა ბევრჯერ აღაგზნო და გადარია, რამე თუ შეგვძახი ძმაო ლადო, ზემ ჩვენ მან არასოდეს დაგვაბეროს. ხალხში ლექსად უნდა დავიბადოთ, სიმღერად მოვეღვინოთ საქართველოს. შეგვძახი, მზეს შევხვდეთ სისხამდილი, გოსანს დუნეთ ყოფნა არეგების. ვიყოთ ჯიუტნი და პირდაპირ მიფეხქვეშ ნურავის ნუ გავეგებით, ღმერთმა ნურასოდეს რომ ვიშალოს. შენი შეძახება რაინდული, ჯერ ხომ სვეტი ცხოვლის დიდ ტაძარში ფეთქავს საქართველოს ცხენიკური. სოფელი ბარდნალა და ციხემულის, კლდეებზე ცისარტყელა ბონდის ხიდან. ჩვენ როგორც ძველი ღვინო ვეჩხუმული უცებ შენი ლექსი მოგვეყვება.